ალბათ არავისთვის გასაკვირი იქნება, რომ ვთქვა, რომ ჩვენი ტელეფონი შესაძლოა ჩვენი ყველაზე ჭუჭყიანი ნივთი იყოს, რასაც კი ვფლობთ. ამ ვიდეოზე ნახავთ ექსპერიმენტს, სადაც 19 ადამიანის ტელეფონის წინა და უკანა ზედაპირიდან აიღეს მიკრობიოლოგიური სინჯი და მისი კულტივაცია მოახდინეს აგარის ზედაპირზე. ამის შემდეგ კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელი გახდა დაედგინათ რა კულტურები და კონკრეტულად რა ბაქტერიები გაიზარდნენ ამ ზედაპირზე. აი ეს არის უშუალოდ ნაცხის აღების პროცესი და აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს ვიდეო არ უნდა გახდეს თქვენთვის პანიკის მიზეზი. ეს ყველაფერი ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ საგანმანათლებლო მიზნებს, რაც შეეხება ამ ექსპერიმენტს, აი როგორც ხედავთ, აქ ხდება უშუალოდ ნაცხის დატანა ამ აგარის ზედაპირზე და შემდეგ უშუალოდ ამ პეტრის ფინჯანს შეინახავენ ინკუბატორში, სადაც ოპტიმალური პირობებია ბაქტერიების კოლონიების ზრდისთვის შექმნილი, ისეთი მაგალითად როგორც ჩვენს ორგანიზმში. ამ კულტურების კონტროლი კი 24 და 48 საათის შემდეგ ხდება. რაც შეეხება კვლევის შედეგებს, ბევრი ადამიანისთვის პათოგენური და არაპათოგენური ბაქტერია კულტივირდა. მათ შორის იყვნენ ოქროსფერი სტაფილოკოკი და MRSA, რომელიც რეზისტენტული შტამია და სპეციალური ანტიბიოტიკოთერაპია სჭირდება.